Ჩვენი სტუმარია თბილისის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი ალექსანდრე ტოგონიძე, როგორც შეხვდით სტუმართან დაბრუნდით დილამშვიდობის. შესანიშნავი ამბით ვართ მოკლედ. ესე იგი, დარეჯანის სასახლე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხუროთმოძღვრული ძეგლია თბილისში, ასევე ტურისტულად ძალიან მნიშვნელოვანი წერტილია. და მე, როგორც მახსოვს, ძალიან ბევრი პრობლემა იყო, რაღაცა გრუნტის წყლების და ასე შემდეგ და რაღაცა მეც სიმართლე გითხრა, წლების წინ განვიცდიდი ამბავს, როგორ მოგვარდებოდეთ, რომ თითქოს გამოსავალი არ არსებობდა და რაღაცა აი ამაზე მიდიოდა ჭიდილი და როგორც ვნახეთ, დასრულდა ლამაზია, მშვენიერია და როგორც ჩაიარა ამ პროცესმა და რამდენად გამყარდა სასახლე. დილამშვიდობის პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დარეჯან დედოფლის სამონასტრო კომპლექსი დასრულდა და ნუ ეს პროცესი სამშენებლო მიმდინარეობდა ერთი წელიწადი, მაგრამ ბევრად უფრო დიდი ხნის წინ დაიწყო, ასე ვთქვათ, ამ პროექტზე მუშაობა. ჩართული იყო იკომოს საქართველო, ბატონი მერაბოჭოიძე, ლია ბოკუჩავა, ბევრი ჰიდროლოგები იყვნენ, ინჟინრები და ასე შემდეგ. და ბევრი კვლევის შედეგად უკვე დაიდო ის გამოსავლები და რა თქმა უნდა თვითონ სამშენებლო სამუშაოების დროს კვლავ და კორექტირებები განიცადა და საბოლოო ჯამში მივიღეთ სრულად დარეაბილიტირებული კედელი, რომელსაც აქვს თავისი სადრენაჟე სისტემა და ის გრუნტის წყლები რეალურად რაც აზიანებდა ამ კედელს, ეგ პრობლემა უკვე სრულფასოვნად მოგვარებული არის. და დღეიდან უკვე თამამად შეიძლება ითქვას, რომ ვიზიტორებს ელოდება, ასე ვთქვა, დარეჯანის სასახლე. კი ბატონო. ასევე რა ხომ საუბრობთ რეაბილიტაციის პროექტებზე, აუცილებლად უნდა აღვნიშნოს, რომ ის 4 ნომერში მდებარე სახლი, ხო? ძველი თბილისი ზოგადად გამოირჩევა განსაკუთრებული ნაგებობებით და შენობებით. კონკრეტულად აი ამ შენობის რესტავრაცია როდის იგეგმება და უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ. მაგ შენობის რესტავრაციაც, რომის 4 ქუჩაზე მდებარე უკვე დაწყებული არის და საკმაოდ მოცულობით სამუშაოებია უკვე ჩატარებული. ზოგადად თვითონ ძველ თბილისში თითოეულ შენობას რაღაც თავისი ისტორია, თავისი რაღაც ყველა ძალიან ინდივიდუალური განსხვავებული არის და ძალიან საინტერესო პროცესი არის ხა. მაგალითად თვითონ რომის 4 არის ერთ-ერთი გამორჩეული ქართველი არქიტექტორის, ანუ სიმონ კტიაშვილის დაპროექტებული არის არტ ნუოს ტიპის სახლი არის და ასევე განსხვავებული ის არის, რომ ძირითადად ძველ სახლებში ყველგან ეწერა სალვე და სულ რამოდენიმეა სადაც წერია სალამი, ნუ ამითაც გამოირჩევა. თვითონ ფასადის სამუშაოები მიმდინარე წელს უკვე სრულად დამთავრდება. თვითონ რეაბილიტაციის პროცესის დროს აღმოჩნდა, რომ კიდევ დამატებით პრობლემები იყო საინჟინრო კომუნიკაციების თვალსაზრისით და ასე ვთქვათ, დამატებით მოცულობები დაგვემატა, რაც უკვე გავითვალისწინეთ და შესაბამისად სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება, როგორც ანუ ვიზუალურ ნაწილში, ფასადებს და ასე შემდეგ, ასევე კონსტრუქციულ და ასევე საინჟინრო ნაწილში. ჯამში დაახლოებით შემდეგი წლის მეორე კვარტალში უკვე სრულფასოვნად დამთავრებული იქნება ეს სახლი. ზოგადად იცით რა მაინტერესებს, რის მიხედვით ხდება აი იმ შენობანაგებობების შერჩევა, რომელსაც შემდგომ რეაბილიტაცია უნდა ჩაუტარდეს, რა კრიტერიუმებით ხდება? პირველ რიგში აუცილებლად უნდა გავმიჯნოთ, იმიტომ რომ ზოგს თბილისის განვითარების ფონდი გონია, რომ არის ავარიული სახლების რეაბილიტატორი, ეს ესე არ არის. და ზუსტად მაგიტომ არის, რომ თქვა, ამის მიხედვით შეირჩა ის ლოგიკა თუ რა უნდა ავირჩიოთ. ანუ არის ერთიანი დიდი მარშრუტი, რომელსაც ეს ძველი თბილისის პროექტი ახალი თბილისის ფარგლებში, რასაც ვაკეთებთ ხოლმე, ეს დაახლოებით იწყება პირველ, ანუ აღმაშენებლიდან, შემდეგ უკვე მეორე ეტაპი, ანუ ახალ აღმაშენებელს რო ეძახით, უკვე დამთავრდა ზაარბრუკენის და მშრალი ხიდები, იქვე კეთდება დედაენის ბაღი, ორბელიანი და ზემოდან ამ ყველაფერს რუკაში რო რუკაზე რომ დავხედოთ, ერთიანი დიდი მარშრუტი არის. შესაბამისად ზუსტ სარეაბილიტაციო ობიექტებიც ირჩევა აქედან გამომდინარე, ანუ არის ერთი დიდი საფეხმავლო, ასე ვთქვათ, მარშრუტი და ამის ირგვლივ რაც მოყვა მაგაში მოხდება, იმის მიხედვით ვაკეთებთ ხოლმე რეაბილიტაციას. და ორბელიანის მოედანი ახსენეთ, ზუსტად ორბელიანის მოედანთან და ჯავახიშვილის ქუჩაზე მდებარე სახლებს და კადეტთა კორპუსებს შეეხო ზუსტად ეს რეაბილიტაცია, ამის შესახებაც რომ მოგვიყვეთ. ორბელიანზე, ნუ ძირითადად ორბელიანის ნაწილი ალბათ ყოველას ნანახი გაქვს, ულამაზეს გამოვიდა და იქ ქვე პარალელურ ქუჩებზე, ასე ვთქვათ, რომელი სახლებიც იყო დარჩენილი და ასევე ავარიულ მდგომარეობაში, ეგ სახლები დაიმატა. ანუ ჯამში სულ კიდევ 7 სახლი არის და ფაქტიურად შეგვიძლია ორბელიანის მეორე ეტაპი დავარქვათ ამ ყველაფერს. დიახ. კადეტთა კორპუსი კი აი სულ, ანუ ცალკე განყენებულად გვაქვს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ გვაქვს როგორც ხვილი არეალების რეაბილიტაცია, ასევე ვაკეთებთ ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, გამორჩეული ძეგლების რეაბილიტაციას, როგორც იყო ვთქვათ, რომის 4 წერა როგორც ვახსენეთ და ასევე კადეტთა კორპუსი. კადეტთა კორპუსიც ანუ ერთ ცენტრალურ გამზირზე არის,
ურთულესი ობიექტი იყო, რადგან ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, 100 მეტი ბენეფიციარი, ანუ 100 მეტი მოსახლე ცხოვრობს იმით და მათთან მოლაპარაკებები საკმაოდ დიდი ხნით გაგრძელდა, მაგრამ უკვე ყველასთან შევჯერდით და უკვე მშენებელი კომპანიაც შესული არის ობიექტზე და უკვე რეაბილიტაციის პროცესი დაწყებულია. თვითონ სამუშაოების ჩატარების მხრივაც რაიმე პრობლემები იყო თუ არა? სამუშაოების ჩატარების მხრივ ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის, არის რომ ერთი ხარი ამ შენობის ისეთ ავარიულ მდგომარეობაში არის, რომ პრაქტიკულად მისი შენარჩუნება შეუძლებელი არის. ამიტომ ნაწილი შენობა უნდა დაიშალოს და ხელახლა გადაეწყოს, ხოლო მეორე ნაწილი უკვე უნდა დარეაბილიტირდეს. Da ist aber irgendwie die Qualität, die die Gamma zu erreichen ist, alles Satzkorrebeli sachlich realisiert. Da haben wir schon Gamma sachlich, oder Droebit? Droebit, Gamma sachlich, das kommt unda, magas jetzt nur von dir, ich habe es da auch gesagt, die Gamma zu erreichen ist საცხოვრებელი ფუნქციისთვის დღევანდელი სტანდარტები არ იყო გათვალისწინებული. ანუ მაგალითად ჰქონდათ საერთო სველი წერტილები, გეგმარებაც იყო განსხვავებული და შესაბამისად მინდა რომ ამ ნაწილშიც მოსახლეობას თქვათ კომფორტი შეუქმნათ, იმიტომ რომ მათი მოთხოვნაც ეს არის, მაგრამ თან ისე რომ ამ შენობის ავთენტურობა და ის ისტორიული გეგმარება არ დაერგვეს. და რა დრო დასჭირდება ამ ყველაფერს? დაახლოებით 2 წელიწად ნახევარი დაჭირდება, იმიტომ რომ საკმაოდ მოცულობითი ობიექტი არის. Და 9 მარტის და დედაენის ბაღების შესახებაც უნდა გკითხოთ, რეაბილიტაცია მიმდინარეობს, როდის დასრულდება და რა სახის დასასვენებელ ადგილს მივიღებთ ჩვენ? 9 მარტის და დედაენის ბაღი უკვე ძალიან დაახლოებით 2 კვირაში დასრულდება. წლის ბოლომდე დასრულდება უკვე სავაჭრო წერტილებიც, იქ იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოვაჭრი არის, როგორც მხატვარი, ისე ვინც ძერწავს, ვინც რაღაცას ქსოვს და ასე შემდეგ. Ანუ ეს იქნება ძალიან მრავალი ფუნქციით დახუნძლული ბაღი, იმიტომ რომ გვაქვს სკეით პარკი, რომელიც თამამაჩემ შეიძლება ვთქვა, რომ რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო იქნება. გვაქვს ხატრების წერტილები, გვაქვს ბუკინისტების წერტილები, არის ძალიან ბევრი საპიკნიკე სივრცეები და არსებულივე კონტურში ისე გადავაგეგმარეთ, რომ 4000 კვადრატული მეტი სიმწვანე გვაქვს. ოი რა მაგარი. თვითონ უკვე ხემცენარეები ყველაფერი ადგილზე არის, სულ მაგათ მხედა სამუშაოები დარჩა და რავი, ჩემი აზრით მივიღებთ ერთ-ერთ საუკეთესო რეკრეაციულ წერტილს დღეს რაც თბილისში გაგვაჩნია. რომელიც ასე ჭირდება ჩვენს ქალაქს. და პროექტ ახალ ფილის აქვს რაც 5 მიმართულება, ხო? აი ეს მინდა რომ კარგად ჩავშალოთ და კარგად გვიამბოთ. აი ზუსტად ეხლა რასაც მოუყვებით ასე შევერტეთ ფასადზე, ეს არის 5 მიმართულება. იმიჯნება როგორ არის მსხვილი არეალები, როგორ ის ყოფა ორბელიანი და არის გუდიაშვილი, არის ინდივიდუალური ძეგლები, იგივე კადეტთა კორპუსი რომის 4 და ასე შემდეგ. არის მუზეუმების მიმართულება და თბილისის განვითარების ფონდმა ილია ჭავჭავაძის ლიტერატურული მუზეუმი და რეაბილიტირა წლების წინ ეხლა აბრეშუმის მუზეუმს ვარეაბილიტირებთ. არის რეკრეაციული ზონები, როგორც არის დედაენის და 9 მარტის ბაღები და არის სადარბაზოების მოხატვა. აი ეს არის ის 5 კომპონენტი, რითაც შედგება ფონდის ძირითადი საქმიანობა. აი სადარბაზოები ძალიან საინტერესოა, რაღაც სულ სხვა სამყაროში აღმოჩნდება ხოლმე, როცა განსაკუთრებულ სადარბაზოში შეხვალ. აი ესეც მაინტერესებს, სადარბაზოების შერჩევარის მიხედვით ხდება. ისიც აი იმ საერთო მარშრუტში უნდა იყოს და იმ შენობაში. სადარბაზოების, რა თქმა უნდა, იმ საერთო მარშრუტში უნდა იყოს, უბრალოდ აქ კიდევ ერთი განსხვავება არის, ანუ ხშირ შემთხვევაში მხოლოდ სადარბაზოს გაკეთებას აზრი არ აქვს, იმიტომ რომ იქ თუ საინჟინრო პრობლემებია, თქვა, თუ წყალი თუ ჩამოდის, უმჯობესია რომ მთლიანად სახს ჩაუტარდეს რესტავრაცია და შემდგომ გაკეთდეს უკვე სადარბაზოების მოხატულობების აღდგენა. აი მაგალითად ორბელიანზე გავაკეთეთ ეგრე, რომ ჯერ მთლიან სახლებს ჩაუტარდა რეაბილიტაცია და ეხლა დაახლოებით 7 სადარბაზო არის, რომლის მოხატულობების აღდგენაცაც უკვე დაწყებული გვაქვს რეალურად. აი ეს მოხატულობის აღდგენა რამდენად სირთულეებთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ფაქტობრივად შეიძლება არც იყოს კვალი დარჩენილი, ხო? საკმაოდ ისე რთული სამუშაო არის, არ არის ეს მარტივი, იმიტომ რომ უნდა გაკეთდეს ჯერ ფერების კვლევა, ანუ უნდა ჩავიდეთ ყველაზე პირველ შრეში, რაც კი ქონია, ვთქვათ, იმ კედელს. არ არის აუცილებელი შემდგომ მოხატულობა აღდგეს პირვანდელი სახით, ხანდახან კონსერვაციაც უკეთდება, რომ ეს ავთენტურობა შენარჩუნებული იყოს და უბრალოდ შემდგომი დაზიანება აღარ განიცადოს. და საბედნიეროდ ყავს პროფესიონალები, ვინც ამ მიმართულებით, ასე ვთქვათ, უკვე დიდი ხანია მუშაობენ
და ჯერჯერობით ხა აშედეგებიც დავდეთ, რა ვიცი, ყველა მე პირადად ძალიან უნდოდა აღმაშენებელზე გვაქვს რამოდენიმე სადარბაზო, ხა ორბელიანზე გვექნება 7, ჯავახიშვილის 14-ში და ესეც, რა ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ატრაქციის წერტილი ხდება. ხანდახან სადარბაზო ბევრად უფრო მიმზიდველი არის, როცა მოხატულია, ვიდრე თქვა დარესტავრირებული სახლი. კი ბატონო. აი თქვენ რაღაც კონკრეტული მარშრუტი ახსენეთ, ხო? რაღაცა ალბათ ესეც დროშია გაწერილი სიტყვაზე, აი 2018-დან რაღაც 2021-მდე. ეს ყველაფერი რომ მორჩება. შემდეგ რა გეკმოთ არის რაღაც ახალი მარშრუტი თუ ჯერ არ არის მაღაზია საუბარი აი ჯერ ეს მოჩვით და ეს რა პერიოდს მოიცავს სიტყვა ანუ ეს რეალურად არის სუ მუდმივი პროცესი რა იმიტომ რომ მარშრუტის შექმნა ყველაზე მარტივია ხო უბრალოდ თვითონ ამ მარშრუტში შემდგომ ინდივიდუალურად ყველა სახლს რომ იყვები, რადგან ეს ახალი მშენებლობა არ არის და რესტავრაცია არის, ძალიან ბევრი გაუთვალისწინებელი რაღაცები ხდება. თვითონ პროექტიც, ხო, სანამ უშუალოდ შენობას შემდგომ ფიზიკურად არ შეეხები, პროექტიც ვერ გაძლევს თქვა 100%-იან სიზუსტეს. Ну, შესაბამისად თქვენ კონკრეტული დრო არ გაქვთ, როდის დასრულდება მთლიანობაში ეს მასალა. კონკრეტული დრო, იმიტომ რომ ასევე გააჩნია ბიუჯეტი, ალოკაცია როგორ მოხდება, ასე თქვა და ну, ეხლა დღეს საერთოდ ისეთი სიტუაცია, ვერც ვერავინ ვერ წარმოვიდგენთ, რა ჩვენს თან შეგვაფერხა და შეგვანელა, ასე თქვა. მაგრამ ну, ჯამში ეს ერთი მარშრუტი, რაც არის, ასე თქვა, პლეხანოვიდან ქვემო კალამდე, იქ ჯერ კიდევ იმდენი სამუშაოები არის დარჩენილი, რომ ახალი მარშრუტის შემომუშავებაზე ნუ ჯერ ფიქრიც ადრე არის. თუმცა ლოკალურ რაღაცა ინდივიდუალურად ვცდილობთ ხოლმე თუ აი მართლა ღირსშესანიშნავი მხატვრული ღირებულების ეგლია და მართლა ვარი უმდგომარეობაშია ხოლმე თბილისის მერიასთან ერთად, ანუ ესეთ სახის გამონაკლისებსაც რა თქმა უნდა ვაკეთებ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ.